აი ხა ჩაერთო. წარმოგიდგენთ საარჩევნო კოდექსში ცვლილების პროექტს, რომლის ინიციატორები გახლავთ ბატონი ზვიათკაჭანტირაძე და მე. ცვლილება ეხება საარჩევნო კოდექსის ერთ მუხლს, ეს არის 112 მუხლი, რომელთაც განისაზღვრება პარლამენტის წევრობის კანდიდატის თანამდებობრივი სტატუსის შეუთავსებლობა კანდიდატის მდგომარეობასთან. ამ ნორმის ფორმულირება გახლავთ ასეთი, რომ კანდიდატად წარდგენიდან, პარლამენტის წევრობის კანდიდატად წარდგენიდან 2 დღის ვადაში ქვემო ჩამოთვლილი თანამდებობის პირებით, ეს არის საკმაოდ გრძელი ნუსხა, უნდა გადადგნენ თანამდებობიდან და უნდა გათავისუფლდნენ თანამდებობიდან. რაც იმას ნიშნავს, რომ ეს პირები ვერც მოვალეობის შემსრულებლები ვერ იქნებიან, ისინი მთლიანად უნდა ჩამოშორდნენ იმ თანამდებობას. ეს ჩამონათვალი, როგორც მოგახსენეთ, არის საკმაოდ გრძელი და ბევრ თანამდებობის პირს მოიცავს. მათ შორის არიან საქართველოს მინისტრები, ეროვნული და ეროვნული უშროების საბჭოს წევრებიც. ეროვნული უშროების საბჭოს შემადგენლობა მოიხსენებათ კანონით განისაზღვრება ექსოფიციო თანამდებობის პირებით. ანუ პირი ხდება ეროვნული უშროების საბჭოს წევრი იმის გამო, რომ მას უკავია კონკრეტული თანამდებობა. ამ ნუსხაში ხდება საქართველოს პრემიერ-მინისტრიც. ერთი როგორც მინისტრი და მეორე როგორც ეროვნული უშროების საბჭოს წევრი. ახლა მე მინდა შეგახსენოთ ცოტა ადრინდელი ისტორია, როდესაც ეს ნორმა დაიწერა საარჩევნო კანონმდებლობაში და ეს ძალიან დიდი ხანია ასეთი ნორმა არის ამ მინისტრების შეუთავსებლობა კანდიდატის მდგომარეობასთან, მათ შორის პრემიერ-მინისტრისა. ეს იყო იმ დროს, როდესაც საქართველოში აღმასრულებელ ხელისუფლებას ახორციელებდა და მისი აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური იყო საქართველოს პრეზიდენტი, ასე იყო 2004 წლამდე, ხოლო მინისტრები შეადგენდნენ პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, სათათბირო ორგანოს. და მთავრობა, როგორც ასეთი ინსტიტუტი, მაშინ არ არსებობდა. და ასეთი შეუთავსებლობა არის სავსებით გამართლებული, ეს იყო საპრეზიდენტო რესპუბლიკის მოდელში. შემდგომ 2004 წლიდან, როდესაც უკვე შემოვიდა მთავრობა როგორც ინსტიტუტი, იმ დროს აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური ჯერ კიდევ იყო პრეზიდენტი. და ეს მდგომარეობა გაგრძელდა 2013 წლის ბოლომდე, საპრეზიდენტო არჩევნებამდე. ამ პირობებშიც სავსებით შესაძლებელია, რომ ასეთი შეუთავსებლობა არსებობდეს. მაგრამ უკვე 2013 წლის ბოლოდან მოყოლებული, ჩვენთან არსებული მოდელი, ეს არის თითქმის სრულად, არის გარკვეული ხარვეზები, საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელი. მთავრობის მეთაური გახლავთ, არამხოლოდ მთავრობის მეთაური, არამედ ის არის კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ან კოალიციის ლიდერიც. და შეგახსენებთ, რომ საპარლამენტო რესპუბლიკებში და ასეა მთელ მსოფლიოში პრემიერ-მინისტრის თანამდებობას იკავებს ხოლმე არჩევნებში გამარჯვებული პარტიის ან პარლამენტში შექმნილი უმრავლესობის ლიდერი, რომელიც ჩვეულებრივ ერთ-ერთი პარტიის ლიდერია ხოლმე. ხა ბუნებრივია, რომ არჩევნებზე გასვლა ნებისმიერი პარტიისთვის არის სასურველი სწორედ თავისი ლიდერის მეთაურობით. იმასაც გეტყვით, რომ საპარლამენტო რესპუბლიკებში, არაერთ ქვეყანაში, მინისტრებს არ ეკრძალებათ იმავდროულად პარლამენტის წევრობა. ზოგიერთ ქვეყანაში პრემიერ-მინისტრს არ ეკრძალება პარლამენტის წევრობა. არის ქვეყნები, სადაც პრემიერ-მინისტრსა და სხვა მინისტრებს პარლამენტის, როცა ისინი მინისტრებად ინიშნებიან, თუ ისინი იმავდროულად პარლამენტის წევრები არიან, უჩერდებათ ხოლმე პარლამენტის წევრობა. მაგრამ თუ ისინი გადადგენ თანამდებობიდან ან გათავისუფლეს თანამდებობიდან, ისინი კვლავ ბრუნდებიან პარლამენტში. ამით იმის თქვა მინდა, რომ საპარლამენტო რესპუბლიკებში ეს თანამდებობრივი შეუთავსებლობის საკითხი სხვაგვარად გვარდება ხოლმე, ვიდრე ეს არის, თქვა, საპრეზიდენტო რესპუბლიკებში.
ამდენად მივუბრუნდები იმ თემას, რომ პოლიტიკური პარტიისთვის მნიშვნელოვანია თავისი ლიდერის ხელმძღვანელობით გამოვიდეს არჩევნებზე. ახლა ჩვენ შემთხვევაში თუ ამ შეუთავსებლობას დავტოვებდით, ამას რა შეიძლება მოყვეს? ან ერთ-ერთი სუბიექტი პარლამენტისა, ქართული ოცნება, უნდა გამოვიდეს არჩევნებზე თავისი ლიდერის გარეშე, თუ ის დარჩება თანამდებობაზე, ხოლო თუ ის გამოვიდა თავისი ლიდერის ხელმძღვანელობით და ეს ლიდერი იქნა ერთ-ერთი კანდიდატი ამ სიაში, როგორც წესი ის არის ხოლმე პირველი ნომერი, მაშინ ის უნდა გადადგეს თანამდებობიდან. ახლა გავიხსენოთ, როდის უნდა გადადგეს თანამდებობიდან. კანდიდატად მისი წარდგენიდან 2 დღეში. კანდიდატად წარდგენა ხდება არჩევნებამდე გარკვეული დროით ადრე და ეს დრო ერთ თვეზე ნაკლებია. ესე იგი, ეს გამოიწვევს პრემიერ-მინისტრის გადადგომას და თანამდებობიდან გათავისუფლებას. მოგეხსენებათ, რომ პრეზიდენტის უფლებამოსილების შეწყვეტა ნებისმიერი ფორმით იწვევს ავტომატურად მთელი მთავრობის გადადგომას. ამას კი კონსტიტუციის თანახმად უნდა მოყვეს ახალი მთავრობის შექმნის პროცესი. ანუ უნდა დაიწყოს პარლამენტიდან კანდიდატურის წარდგენა პრემიერისთვის, პრეზიდენტისთვის, შემდგომ პრეზიდენტმა ეს კანდიდატურა პარლამენტს უნდა დაუბრუნოს, ამისათვის თავისი ვადებია კონსტიტუციით დადგენილი. შემდეგ ამ პრემიერობის კანდიდატმა უნდა წარმოუდგინოს მთავრობის შემადგენლობა, სამთავრობო პროგრამა, მერე ნდობის გამოცხადების პროცედურა უნდა ჩატარდეს და ეს ყველაფერი შეიძლება გაგრძელდეს სულ ცოტა, ვთქვათ, 2-3 კვირის განმავლობაში. ამასობაში გამართება არჩევნებიც. და როგორც კი პარლამენტი შეიკრიბება, ახლად არჩეული პარლამენტი, ეს მთავრობა უნდა გადადგეს და უნდა დაიწყოს ახალი მთავრობის ფორმირების პროცესი. ამდენად დაახლოებით 2 თვის, თვენახევარი 2 თვის განმავლობაში იქნება მთავრობა, უფრო სწორედ პირველ ნახევარში იქნებიან მინისტრები, როგორც მოვალეობის შემსრულებლები პრემიერ-მინისტრის გარეშე და მეორე ნახევარში გვეყოლება ახალი მთავრობა, რომელიც რაღაც სამ კვირაში ისე უნდა გადადგეს. Ну, ესეც მიუთითებს იმაზე, რომ ასეთი აკრძალვა პრემიერ-მინისტრისთვის არის არა გონივრული, არის ქმნის გარკვეულ კრიზისულ ვითარებას და კრიზისულ ვითარებას ხმის ცარიელ ადგილზე, რაც არანაირად გაბართლებულად არ მიგვაჩნია. და ბოლოს ერთს დავამატებ, იმას შეგიძლია ნებისმიერ პირს შეუძლია ნახოს იმ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში, რომლის მუშაობას ახლახან დასრულდა, იმ კომისიაში, თქვათ, რესპუბლიკელების მიერ წარდგენილი პროექტი კონსტიტუციური ცვლილებებისა. ჩვენ იმ პროექტში გვიწერია, რომ პრემიერ-მინისტრად შეიძლება აირჩეს მხოლოდ პარლამენტის წევრი და პრემიერ-მინისტრობის პერიოდში მას უჩერდება პარლამენტის წევრის უფლებამოსილება. ასე რომ და თქვენ რომ ნახოთ ადრინდელი პროექტები, წლების წინ ჯერ კიდევ რესპუბლიკელების მიერ მომზადებული პროექტები, იქაც ანალოგიური სურათია. ამით იმის თქვა მინდა, რომ ეს დღევანდელი, დღეს წარმოდგენილი ეს პროექტი არ არის ამ წუთას დაბადებული და დაბადებული იმიტომ, რომ თქვათ, რაღაცა მერკანტილური ინტერესები არის. ყოველთვის ჩვენი მხრიდან ეს მერკანტილური ინტერესები არ უნდა ჩანდეს. დღევანდელი პრემიერ-მინისტრი არ არის ჩვენი პარტიის ლიდერი. მაგრამ ობიექტურად მიგვაჩნია, რომ ეს არის სწორი. გმადლობთ. ხო, ერთი ტექნიკური ხასიათის ცვლილება არის კიდე, წერია კანონში, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრებს გარდა პარლამენტის წევრებისა უწყდებათ თანამდებობრივი უფლებამოსილება. რადგან პარლამენტის წევრები აღარ არიან იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები, ეს ცვლილება ჩვენ კანონში ჯერ კიდევ 2013 წელს შევიტანეთ, ამიტომ იქ ეს გარდა პარლამენტის წევრებისა არის ამოსაღები. მადლობთ.